დაახლოებით 4 საათი იქნებოდა, რომ შიფრის ხმა გავიგონეთ უკვე, წინამეზობელი ვარ და მეუღლე მითხარ, რომ რომანის სახლიდან მოდის ხმაო, გამოვიქეც და მეზობლები შეკრებილი იყვნენ. და ახლოს ბიძაშვილი არის ჩვენი და იმ თქვა კვამლი, როგორც კი დავინახე, გამოვიქეცი და იმ წუთაში სახანძროში 112-ში დავრეკეთ, მაგრამ სახანძრო დაახლოებით 1 საათი მაინც დააგვიანდა და უკვე სახურავს ეკიდებოდა და სანამ სახანძრო მოვიდა სახურავს მოედო თლიანად. და გავიგეთ ხმა და გამოვარდით და რა ვიცი, აბა მე დარეკა ქალბატონ მაგერ და მკითხე სად არიო, როგორ არიო, რაფერ არიო, 1-2 საათი თითქმის მაგეს მოუნდენდა. სანამ ის მევიდა ცეცხლქე გაჩნდა. 1 საათი მარტო იმას ვაგებინებდით ადიგენისად იყო. სად იყო, რომელი სოფელი? ერთი სახელი სოფლის, მეორე სახელი სოფლის, მერე სასაფლაო სად იყო? ამახსნაში ამას კი ჩააქრობდნენ და იქნება შველო და რა, ასე არ დამწვარიყო. ცხოვრებელი სახლი ფიზიკურად განადგურდა. ამ წუთებში მუშაობს სახანძრო სამაშველო სამსახური, ორი ახალციხიდან ამოსულია, ორი ადიგენის სამაშველოის. მაგრამ ძირითადად იყო ხის კონსტრუქცია და გამომდინარე აქედან სწრაფად აალადებადი იყო. ამ წუთებში ხედავთ თქვენ რომ მუშაობენ. დანარჩენი შემდგომ იმას დაველოდებით. მუნიციპალიტეტი ერთი შუამდგომლობას გუბერნიაში გაუწევს ხეთქესთან დაკავშირებით, რასაც შენებლობაზე ჭირდება. დანარჩენ სამშენებლო მასალებზე ამაზე გამგეობა ვიბჟელებთ. ალტერნატიული ფართი მუნიციპალიტეტ ამ წუთებში არ გაუგაჩნია არაფერი, თუ აქ მეზობლება და ამ სოფელში გამოინახა, ამაზეც ვიბჟელებთ.